ხელისუფლების ანტიდასალური განცხადებებისა და ქმედებების მორიგის შედეგი. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა სეისმური მონიტორინგის ეროვნული ცენტრის დაფინანსება შეაჩერა. ინფორმაციას ცენტრის დირექტორი თეა გოდოლაძე ავრცელებს. გოდოლაძის თქმით, სეისმური მონიტორინგის ეროვნული ცენტრისთვის გამოყოფილი ბიუჯეტი არ იყო საკმარისი იმ სამუშაოებისთვის, რომელსაც აწარმოებდნენ და დიდწილად სწორედ ამერიკის შეერთებული შტატების დაფინანსებაზე იყვნენ დამოკიდებული. მან ასევე აღნიშნა, რომ სეისმური მონიტორინგის ეროვნული ცენტრი სეისმური საფრთხის რუკების განახლებულ ვერსიაზე მუშაობდა, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატები აფინანსებდა. მისივე თქმით, შტატები მონიტორინგის სისტემების მოვლისა და შენახვისთვის საჭირო სამუშაოების უდიდეს ნაწილსაც აფინანსებდა, თუმცა ახლა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ფინანსური დაახმარება გაურკვეველი ვადით შეაჩერა. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როცა ყველაზე საიმედო პარტნიორი ქართული ოცნების რუსული პოლიტიკის გამო დაფინანსებებს წყვეტს. ჩვენ გვაქვს სახელმწიფოსაგან დაფინანსება, რომელიც საკმარისი არ იყო არასდროს და არც არის მსგავსი პროექტების წარმოებისთვის. ეს პროექტები წლების განმავლობაში თითქმის უწყვეტად მიმდინარეობდა 25 წლის განმავლობაში. ეს იყო უწყვეტი ინვესტიცია ამერიკული მთავრობის, რომელიც აფინანსებდა საქართველოში, კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში სეისმური ქსელის მოდერნიზაციას. აი ეს პროექტი შეჩერდა დღეს საქართველოში და ეს იყო ჩვენი დაფინანსების წყარო, რომლის საშუალებითაც ჩვენ მემსახურებოდით შევქმენით ქსელი და მემსახურებოდით ქსელის განვითარებას.